მოსულა. ბატონო მოგთხოვთ, გაიცანით ჩემი მეგობარი. ექვთიმე თაყაიშვილი. გამარჯობა. დიდ მეცენაც დავით სარაჯიშვილს და მის მეუღლეს ეკატერინე ფორაქიშვილს შენ უკვე იცნობ. გამარჯობა. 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 თბილისის ნოტარიუსი ივანე პალტარასკი. გამარჯობა. მისი მეუღლე ნენე გაბაშვილი და ჩემი ულღა წუთი წუთზე შემოგვიერთდებიან. აი ეს უმშვენიერესი და უნიჭიერესი არსება ივანეს ასული ნინო პალტარასკაია გახდავს. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონებო, ბატონმა დავითმა შესანიშნავი კონიაკი მოგვართვა. თხოვთ. თხოვთ. ბატონებო, ვინც მოვიდა გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ასე დავიწყებდი მე ჩემს საძერძელოს და ერთ საინტერესო ამბავს მოგიყვებით. სიცოცხლე მინდა გახსენით კარი, სიცოცხლე მინდა არა ვარ მკვდარი, იცოდეთ მინდა გაზაფხული ვარ. მე შენ ისე მიყვარხა, მე შენ ისე გგრძნო, მე შენ ისე შეიძლება გონება დავკარგო. სანამ ეს მოხდება, მინდა რომ ყველაფერი გითხრა. აბა, ასეთები არ იყოს. შენ ხომ ჩემი მებრძოლი სულის ადამიანი ხარ. ამიტომ ჩვენ ერთად გადავიტანთ ამ დაავადებას. ვიცით რომ ჭლექი არ იკურნება. გთხოვმის. გისმენ ჩემო სიხარულე. ვწუხარ რომ უდროოდ წყვეთ შენი ცხოვრების მეგზურობას. დამგაჭირვების და განსაცდელების შამს მარტო გტოვე. ვწუხარ რომ შენს გვერდით არ ვიქნები, როდესაც იმ განს საქართველოში დააბრუნები. მაგრამ ყველაზე მეტად იმას ვწუხარ, რომ სანატრელი შვილი ვერ გაგიჩინე. და ჩვენ სიყვარულს მემკვიდრე არ ეყოლება. საქართველოდან წამოვედით. სათანადო ყურადღებას ვერ გაქცე. ბაბათი, შენ ახარ ჩემი ცხოვრების ყველაზე ძვირფასი კაცი. მე ვ
შენ მას ვერ გადავიტანდი და